მესიანობის წინასწარმეტყველებები ბუნდოვანია და ხალხისთვის მიუწვდომელი. საინტერესოა, როდის გაიგეს და შემისცენ ზოლათმაში მცხოვრებმა ადამიანებმა ათი არსი, რადგან თუ გაუგებარი ეს წინასწარმეტყველები თავის დანიშნულებას როგორ შეასრულებდა. ხო, მოგლეთ, ვითარება არის ასეთი. წეღან ჩვენ თქვით მიზეზები, თუ რატო იყო გაუგებარი ბუნდოვანი, მაგრამ ასევე ვთქვით, რომ ყველასთვის არ იყო გაუგებარი და ბუნდოვანი. ისინი, ვინც შემეცნებას ცდილობდნენ და ეძიებდნენ ჭეშმარიტებას, მათთვის ეს გასაგები იყო. Magazinul poate să-i nasarmeți არა, ხო, ყველა ვერ იქნება წინასწარმეტყველი ძველი ათმის პირობებში. Მაგრამ თუ დაინტერესებული ამ საკითხით, აი მაგალითად იერემია რაღაცას ქადაგებს, ხო, წინასწარმეტყველი. ვერ გავიგე ეს ადამიანი რას ქადაგებს. შესაძლებლობა მაქვს იმისა, თუ მე დაინტერესებული ვარ, ის რა ჩემთვის გაუგებარია, პირადად მასთან გადავამოწმო. მანო სახალხოთი ქადაგა, მე რაღაცა ვერ მოვისმინე. Პირად ურთიერთობაში დავეკითხო ეს რას ნიშნავს. Am შემთხვევაში უკვე განმარტებები მისგან წარმოქმნილი იქნება და მე გაცილებით უფრო გავიგებ და შევიმეცნებ იმას, რასაც ადრე ვერ უგებულობდი. Ამიტომ ძველი ათმის პირობებში გასაგებია, ყველასთვის ეს გაუგებარია, ეს არ არის ფართო მასაზე გათვლილი და მთელი ერისთვის რო ყოფილიყო შემეცნებადი, ამიტომაც ეს ყველაფერი არ წარმოქმნილა, მაგრამ როგორც კი კონკრეტული პიროვნებები ამ საიდუმლო შემეცნებით დაინტერესდებოდნენ, ყველა საუკუნეში ასეთი მოღვაწე სახეზეა, რომელსაც შეუძლია შესაბამისი განმარტება წარმოადგინოს. Და დაფარული რატო იყო უკვე თქვით. Ხალხი ვერ გაიგებს და ფიზიკურად გაუსწორდება, თუმცა მათი დასასრული ასე ჩვენ რომ ნახოთ ახლა ისტორიას გადავალთ, ისაია გახერხეს, პირდაპირ გაგებ შუაზე გადახერხეს, წინასწარმეტყველი იერემია ჩაქოლეს ქვებით პირდაპირ თანატომელებმა, მისმა ძმებმა, პირობითად ასე დავარქვა, სისხლმა და ხორცმა, წინასწარმეტყველი ეზეკიელი ჩაქოლეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Არც ერთ ფაქტობრივად ჩვენ რაც აგვა გარდამოცემა, ესე გემრიელი სიამწმინდეობით ცხოვრება არ დაუსრულებდი. Ეხლა შეიძლება კითხვა გაჩნდეს, თუ ჩაქოლეს, მაშინ ბარემ გაეცხადებინათ, არა? იოანე ოქროპირის აქვს პასუხი გაცემული ამას. დასაწყისშივე, როგორც კი პირველი სიტყვა წარმოთქვეს, მაშინვე ჩაქოლდავდნენ, მაშინვე გადახერხავდნენ. ამიტომაც მათ მოასწრეს, მაგალითად ისაიამ 60 წელი ქადაგა, იერემიამ სადღაც 30 წელი ქადაგა, ეზეკიელმა დაახლოებით 21-22 წელი ქადაგა. და აი ამ შენიღვით ამოძღვრებისა, შენიღვა ცუდი ტერმინია, აი ამ ბოლომდე გამოუთქმელობით, მათ შეძლეს ის, რომ წლების მანძილზე, აწყლებლების მანძილზე საქმელი გამოთქვეს და ეს ვიდუმალი სწავლება დაუნჯეს წმინდა წერილში. სხვათა შორის, გამახსენდა ახლა, მეორე საუკუნეში მოღვაწე აპოლოგეტი მამების უდიდესი ნაწილი მათი მოქცევის წყარო დასახელებს სწორედ ასეთ მოძღვრებებს, საწინასწარმეტყველო მოძღვრებებს. იუსტინე ფილოსოფოსი იქნება, ათენაგორა ათენელი იქნება თუ სხვა. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ღმერთი შევიმეცნეთ, აი ქრისტიანული სარწმუნება, მას შემდეგ ვირწმუნეთ, როდესაც საწინასწარმეტყველო წიგნები ვნახეთ, რომ აქ აი ესე დეტალურად იყო ყველაფერი გამოთქმული. აგერ არის ნათქვამი, რომ ქალწულისაგან იშვება მესია. აგერ არის ნათქვამი, რომ მესია იშვება ქალაქ ბეთლემში. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს გახდა ჩვენ ეს ყველაზე უფრო დიდი სარწმუნო წყარო იმისთვის, რომ ჩვენ ქრისტიანები გამხდარიყავთ, რომ ისინი წარმართები იყვნენ. თავიანთი მსოფლმხედველობით, აი მე სხვადასხვა ელინურ ფილოსოფიას მისდევდნენ, ბერძნულ ფილოსოფიას და მათ ქრისტიანობასთან მაინც დამაინც დიდი კავშირი არ ქონია.